მოკლედ აი ესე გამიხმა საღებავები პალიტრაზე და გამიხმა ჩემი საყვარელი ფუნჯი, რითიც ხატავდი. გიჟებული ვარ და გადავწყვიტე იქნებ რამენაერად გამოვიყვანო და გავცდი ახლა 10 კილოს დახმარებით ფუნჯიდან საღებავის გამოყვანას, ჩავასხავ აცეტონს აი აქ. აი ჩაოლებრივი აცეტონი არის. და ჩავდებ ახლა ამას ფუნჯს. და დავიოდები, როდის დაშლის ეს აცეტონი ამ საღებავს. ისე თან გავამოძრავებ. აი, ნელა დაიწყო დაშლა. შეგძლიათ ჩადოთ და გააჩეროთ კიდევაც. აი, ესე შეხედეთ. გავაცოცხლე ფუნჯი ჩვეულებრივად, აი ესე. და ახლა ამ აცეტონს დავასხავ პალიტრაზე. უკვე შემდეგ გავფრიკავ. როგორც ხედავთ, სადაც აცეტონი არ დავასხი, იქ აი ეს მყარია ეს საღებავი და სადაც დავასხი აცეტონი, უკვე ჟინდება და შესაძლებელია რომ მისი გაწმენდა მარტივად. კიდე დავამატებ. აი დავასხავ. აი ხო თქვენ თვითონ ნახოთ როგორ დარბილდება. ცოტა ხანი დაველოდები რომ დაიშალოს საღებავი. გადავამოწილე. სქელი ფენები შეგიძლიათ ხო ხელითაც ააფხიკოთ ჩოლობინებს. ააძროთ. ისე. მაგრამ ხელფენაზე ეს უფრო რთულია. ამიტომ ესეც საწოლებელი როარ გაგიხდეთ, თავიდანვე გარეცხეთ ხოლმე დახატვის შემდეგ უბრალოდ წყლით და ჩვეულებრივად გეკნება ცოტა პალიტრა. ნაი დამრჩა ესე ანაფხეკები. ეს ამ ეტაპზე მეყოფა რა დონეზეც არის გაწმენდილი.